აი, წავალ ერთი გარი ჩემ ორ მომაგრეს მაქა და შევამოწმებ და მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ პომბო, დღეს მე ვარ მაინკრაფტის შემდეგ ვიდეოს და ეხლა კი დავიწყოთ, მოკლედ აღყავ ჩემი აუდიო ღამის დაფოქვას ვაპირებ და წასვლას ვაპირებ ხა. ოპ, ესე შემოვატრიალოთ ვაიმე. ოხ, თხილად, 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 თხილად. იქ ჩემი მეორე ბაბუა ჩემის მანქანა, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ეს ვინ არის, ბიჭო? დინოზავრები ეხლა რო რა უნდა, ეგ როგორ არსებობენ? შევიხარ. ჰა-ჰა-ჰა, მალე გაგანადგურებ. მალე პარაზიტი შემიძვება და გადაურჩები. მე ეგეთი დინოზავრი ვარ, რომ მეცნიერება გამიკეთეს სალაპარაკო რაღაც და ლაპარაკი შემილია და მალე გაგანადგურებ. რა? ხო რა, არ უნდა მაგას. მალე პარაზიტი შემიძვრება და 24 საათში გაგანადგურებ. ჯობია აშენო ბაზა და თავს უშველო. მაინც გაგანადგურებ. ვაიმე მეგობრებო, როგორც გაიგეთ, ახლა უნდა წავიდე და ბაზა უნდა ავაშენო. ვაიმე მეგობრებო, შარში ვარ. გვაქვს ბენზინი არ გამითავდეს, ვერც გავიქცევ ეს მანქანა. აუ, შევეჯახე რა. აი ეგ დავაყენებ რა, ვახ, ვახ, ჩავჩვარტე მანქანა. აი არა ვშ. წადი ხო, ოღონდ არა და არა შენი. მაგ არ ვიცი. კაი, აქ ბაბუა ჩემი ხა სანამ გარდაიცვლებოდა, აქ დამიტოვა რაღაცეები მე, სადაა ჩემი ოთახი, რაღაც სამურაიო თუ რაღაც ესეთი ოთახი მაქვს. მე ამებს არასდროს არ გავკარვარ. ეს ქუზეშიც რა არანაირი შლიაო და შეინახეო გამოგადგებაო და ეხლა მე ჩავიწმევ და სამურაი ვარ იმენა მეგობრებო, რა ხოძე ვარ. და ეს კატანა და კანაბო. აუ, მაგნუს ეს ვაჭვინი მე. კაი, ეხა კიდევ მაგ რაღაცეები და ეხა დავუწყებ შემოღობვას. ეს კაი, მოკლედ, ვაიმე, აქ რამდენი საჭმელი მიდის, ეს არა არც ეს ვა. არც ეს ვაიმე მაგნუს გამოვიყენე, მაგრამ სამურაის უფრო ძლიერი რა იმისაა. ვაი, აი, ვიყევი. რამე და ვერ ვიყევი, იმიტომ რომ სოფელი ჯერ არის სად არის? ხო და ნახოთ აბა, ბოსტი მოვაკეთებ მაგრამ არა მგონია და კაი, ესენი მინდა ვაიმე მანქანა ჩართული დავტოვე ან და ქოქილი დავტოვე და ჩავაქრო მანქანა. თორე ბენზინიც მაქვს, მაგრამ ესე და ეს კარიც მივხუროთ. აუ, ეხა ესე დავხურავ და ეგა. კაი, მოკლედ, ამას დავიწყებ მე აი ესე ლავებს ჯერ. ვაიმე, რა ჭირს ამას? არა. ისიც დაქოქილი დამჩა თუ რა თემა? ამაში ვერც ვждები. ეს გაფუჭდა არა, არა ვიფეთქდეს ბიჭო. ეს რატო გაფუჭდა არ ვიცი. მეგობრებო, რა ნუბი ვარ, კაი, გაიწიე ძრო ხარ. მედი ეგ მანქანაზე რა დაიმართა? დაქოქილი დამჩა თუ რა თემა? აი მოკლედ ისე ცოტა ესე გავიყვან. ეხლა გადავიდეთ ამაზე, ქვიშის იმაზე. ეც დავდოთ აქ. ნუ ძალიან მაღალს ვიზამ, იმიტომ რომ როგორცაც მივწდები და მეც ვეღარ წვიმენ. სამს მაქსიმუმს ვიზამ რა. ეგა სამ-სამს შვებია. ეს ოხ შენი. ესე დავდე ესე. კაი. მოდი ამებს გადავდებ, აი მე ერთი ლავაც მქონია, ძალიან კაი. გამოტოვებული ადგილას შევავსოთ. აი მოკლედ ეხლა დამჭირდება ესენი ფენცები. ნუ მაგის გარეთ ვიზამ იგი ნუბი დინოზავრი სანამ მოასა და ეგეც არ ვიცი. მაგას მეტი არ წაიკიდება და ახლოსაც ვერ ვიზამ, თორე კაქტუსი ჩაიშლება. თუ რამე დანივთების მეტი რამ აქვს და შესაძლებელი მქონდა. არა, ხო გითხარით. იმავტეხ ნამით. ეგ დინოზავრი მაინც ვერ გამოიტევა მაქედან. და ამიტომ ამ შესაძლებლობაზე ვიზამ. იქ და რო გადმოხდეს, ამიტომ რამდენიც მეყოფა, მაგდენის ამას ვიზამ რა ეს. დროებით ზენდი დავიდოათ. და მეტი ასეთი ვიდეოებისთვის დიდი თხოვნაა გამოიწეროთ არხი და 1400-მდე 70 გამომწერი გვაკლია 80 რაღაცა. და თუ გამოიწერეთ ერთი გამოწერაც შემთვის ძალიან კაია და მოკლედ ახლა ესე. მე ნერვიულობ, მაგრამ იმედია გადაურჩები მაგ დინოზავრს. ბუა ჩემი გარდაიცვალა მოკლედ წელი იქნება მაინკრაფტში, იმიტომ რომ კლდეზე ადიოდა და ჩამოვარდა და ეს მანქანა დამიტოვა. ესე ვიზამ. ეხლა აქაც ეს უნდა ვქნათ რა. ოღონდ აქ ესე ვიზამ. შუაში ვერ ვიზამ, არა. ესეც კაია რა. და რომ არ გამოვიდეს, აქაც ვიზამ. მაინც ვერ გამოიტევა, მაგრამ ოპ, მაინც ყოველი შემთხვევისთვის. და ჰოპ. უშემატევის ვიდეო კაი ხანი არ გადამიღია და ამიტომ ვფიქრებ, რომ ბევრი გადავიხო. კაი. მოკლედ, ვაიმე საათს დავხედე, ჯერ არა 24. ახლა მალე იქნება 24, 10 წუთამდე, 10 წუთში იქნება 24 საათი. ანუ ხვალ დილით მოვა ალბათ, თუ დღეს, ჩემი აზრით დილით მოვა. რავი, დღეს თუ მოვა, რავი, მე უნდა დავიძინო, თორე თვალები მაგრამ ტკივა და არ ვიცი დღეს მოვა თუ არა. ბევრი ვიშრომე ყველაფერი, ზურგი ყველაფერი დამეღალა. და დღეს მოვა, ეგ არ ვიცი. შეიძლება ხვალ თქვენ დინოზავრებს ძინავთ, ეგეც არ ვიცი კი როგორ არ დაიძინებენ. დინოზავრები როგორ არსებობენ ამ წელს. კაი, მოკლედ ჩემ მანქანა ეგრეა დაცვლა და ეხლა იქ დავიძინებ და ჩემ ოთახში შევალ ესე პროულად და ხვალ როცა გათენდება კი შევდგები შემდეგ დღეს. ჰოპა! ეს საქმე წასულია. ჰა-ჰა, მე გეგონა ესე ურე. ჰოპ! არა! და! ვაიმე! ეს რა არის? ვაიმე! მოჰა-ჰა-ჰა! მოდი აქ! გაგანადგურებ! ვაიმე, ეს რა დიქცა პარაზიტი შეუძრა, ფეისჰაგერი იყო, ფეისჰაგერი თუ ჰაგერი. ოხ! სად არის? ვაიმე! მოდი აქ! მოდი აქ! ვაიმე! ვაიმე, ჩემი მანქანას გაფუჭდა! არა მიპეტკდეს, გივის გაფუჭო მოდ. უნდა გავიდე, ორ წამი უნდა გავიდე. ვაკნა! მოდი აქ! მოდი აქ! ვაიმე! ამიტომ. კაი რა. კაი, ეგ ხო ბემმა ყველაფერმა გაამართლა, მაგრამ ეს უნდა მოუკლა. ბიჭო, მეცნიერებო, რატო ქენით, კაი, ეს უნდა გავტეხო. ვახ! ყველაფერი მესმის. მოდი აქ! მოდი აქ! გოგონადგურე. შენ მოდი, შენ აბა. მოდი აქ! მოდი! გოგონადგურე. მოდი აქ! ვახ! მოდი! მოდი აქ. არა. ეს მართლა გამანადგურებს ესე. უნდა ჩავაგდო. ოხ, მეგობრებო. ოპ, ოპ, ოპ. უკრუვად მაგ. ვაიმე. ოქროს ვაშლი არ გეშველის. ვაიმე საწახვედი, გაგანადგურებ შენ. ვაიმე. შევიდით. სადაა ჩემი ბუნკერი კი არა და გარაჟი. დროზე. 24 დავიღოთ. ოკ, ბუა ჩემ არა მე ხო არ ჩამიდო. სანამ გარდაიცვლებოდა იცოდა. ვიცი ეს დამოთვალიერე. ვახ. უიცალაბა. მაგას ნიშნავს რომ დავასხამ. ჰეი, მოდი აბა. სურპრიზი. არა. თუ იწვი, არ იწვის. ჰა-ჰა-ჰა, შენ სახლს წაუკიდე. არა, ვაიმე რა დებილი ვარ. არა, ბაბუას აშენებული სახლი დაუწვი. ის რა ჩავიდინე? მე შენ ვერ გამანადგურებ, პირიქით მე შენ გაგანადგურებ. მოკვდი, განადგურდი. არა. მოკვდი. მეტი რა გიყო? მოკვდა! იეს! და შემწვარი ხათმის ხორცით. მოკალი მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, თუ გინდათ ესეც საშიშებში გამოჩნდეს საშიშების მე რამდენი ეპიზოდშიც არჩევანს ვიზამ და მოკლედ მეგობრებო, ეს იყო შემოტევა, მოკლედ რექსის შემოტევა, ანუ დინოზავრის სახელად რექსის შემოტევა. თუ გინდათ ასეთი შემოტევის ვიდეოები დიდი თხოვნაა დაალაიქოთ, არ გამოიწეროთ ზარისღილაკი გააქტიუროთ. თქვენთან იყო პომბო და აბა კარგად.